განსაზღვრული და განუსაზღვრელი არტიკლი. ორისტικό και აორისტო άρθρο. განსაზღვრული არტიკლებია: ო, ი, ტო. ვიყენებთ, როცა ვსაუბრობთ რამე კონკრეტულზე. მაგალითად, ο μπαμπάς με πήγε στο σχολείο. მამამ წამიყვანა სკოლაში. განუსაზღვრელი არტიკლებია: ένας, μία, ένα. ვიყენებთ, როცა ვსაუბრობთ რაღაც განუსაზღვრელზე, რაც არ ვიცით. მაგალითად, ένας ბაბას πήγე το παιδί του στο σχολείο. ერთმა მამამ წაიყვანა თავისი შვილი სკოლაში. არსებითი სახელის არტიკლის ცოდნა აუცილებელია იმისათვის, რომ სწორედ გამოვიყენოთ განუსაზღვრელი არტიკლიც. მამრობითი სქესის არტიკლი ο ხდება ένας, ο άντრას, ένας άντრას. დედობითი სქესის არტიკლი η ხდება μία, η ცანდა, μία ცანდა. საშუალო სქესის არტიკლი το ხდება ένα, το παιδί, ένα παιδί.